ბოლო 2 წლის განმავლობაში ტრადიციულად როგორც კი შესაძლებლობა მაქვს დამოუკიდებელ მედიასთან თანამშრომლობის და ამ ფორმატით თქვა კომუნიკაციის ყოველთვის მადლობით ვიწყებ, იმიტომ რომ დღეს თქვენ უშუალოდ და ყველა ეს ადამიანი რომელიც დამოუკიდებელ მედიაში მუშაობს არნახული წნეხის ქვეშ არის და ის რასაც თქვენ მოვალეობას ასრულებთ ეს არა მხოლოდ უბრალოდ პროფესიული მოვალეობის შესრულება თქვა ადამიანის სამსახურში მიდის და მოდის არამედ ეს არის საზოგადოებრივი სიკეთე რასაც თქვენ აკეთებთ და ზუსტად ამ კონტექსტში ვხედავ და არა მარტო მე და ყველა ეს ადამიანი ვინც რეალურად წინააღმდეგობაშია და რეალურად პროტესტშია დამოუკიდებელი მედიის საქმიანობას. თავი რომ დავანებოთ ყველა სხვა პროცესებს და მოვლენებს მარტო ამ პირაში რაც მოხდა ეს საკმარის იქნებოდა ფორმულას წინააღმდეგ მიმდინარე პროცესი თუ თვითსურათში დაგვენახა რა ხდება რა პოლიტიკა აქვს ქართულ ოცნებას მარტივად ეს არის მიზანმიმართული ხელისუფლების ყველა შტოს, ყველა უწყების ეს კონსტიტუციაში წერია თუ მაუწყებლობის შესახებ კანონში და ნებისმიერ აქტში რომ უნდა იყოს დამოუკიდებელი უძლება მიზანმიმართულად ეწევა დამოუკიდებელი მედიის წინააღმდეგ თავდასხმის შევიწროებას ეს გამოხატული იქნება სასამართლოს გადაწყვეტილება იქნება ეს გამოხატული იქნება საქმის განმავლობის დაწყება ეგრეთ წოდებულ შუდასმენასთან დაკავშირებით თუ მედიის მიერ ისეთი ტერმინების გამოყენება რომლებიც რეალურად არანაირ ანუ აცეთ ქვეყანაში არათხუ თქვათ დამყარებულ დემოკრატიაში არამედ გარდამავალ დემოკრატიაში თქვათ ატმოსფერო როგორ აქვს ქვეყანაში ხელისუფლება საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ მსგავსი ტერმინების გამოყენების გამო არ უნდა ჯარიმდებოდეს მიზანი მთავარი არის რა თქმა უნდა პირველ რიგში თქვენი საქმიანობის შეზღუდვა, ანუ დამოუკიდებელი მედიის საქმიანობის შეზღუდვა, რომ მან ვერ მოახერხოს პროფესიული მოვალეობის შესრულება, რაც მარტივ ენაზე რო ვთქვა, ინფორმაციის მოძიება, ნახვა საზოგადოებას რეალურად რა პრობლემები აწუხებს, ეს არა მხოლოდ პოლიტიკურად სენსიტიური საკითხები, არამედ ნებისმიერი თემა, რომელიც როგორც ცენტრალური თემა შეიძლება იყოს ასევე ადგილობრივი რეგიონალურ დონეზე თემების მისი გაშუქება და საბოლოო ჯამში არის მიზანმიმართული როგორც თქვენი მოვალეობის შესრულებას შეშლო საზოგადოება ვერ მოისმინოს, ანუ საქართველოს მოსახლეობამ ვერ მოისმინოს, ვერ გაიგოს, ვერ ისაუბროს იმ პრობლემებზე და გამოწვევებზე, რომელიც მის წინაშე დგას. ეს შეეხება როგორც პოლიტიკურად მნიშვნელოვან საკითხებს, ასევე ნებისმიერ საყოფაცხოვრებელ დონეზე. იმიტომ რომ ავტორიტარიზმისთვის დამახასიათებელი არის მხოლოდ იმაზე უნდა ისაუბრო რაც მოაწუხებს, რაც მათთვის არის მნიშვნელოვანი და არა იმ რეალურ გამოწვევებზე, იმ რეალურ პრობლემებზე, რომლის წინაშე საზოგადოება დგას. და ამის მაგალითი არაერთი არის და ამიტომ იგივე თქვენ თქვათ დათოსი და მისი გამოსაგამოძიებო გუნდის გამოძიებები, ანუ ნაცვლად იმისა, რომ შინაარსზე დაიწყო, თქვათ, იქ რა მოხდა, როგორ მოხდა, იგივე კოლ-ცენტრების ამბები იქნება, ღარიბაშვილის ვოიაჟები იქნება, კორუფციული სქემები, რის გამოც ახლა თქვათ შიდა დაპირისპირების გამო და არა რეალურად რომ დაუპირისპირდნენ კორუფციას ებრძოლონ თავიდან მაღალი თანხმობის მოხელებს ყოფილ მოხელებს იჭერენ მაშინ როდესაც თქვენი მედია და სხვა დამოუკიდებელი მედია ამას აშუქებდა კომუნიკაციის კომისიამ რასაც აკეთებს ეს რეალურად არის ცენზურის მოდარაჯე ნაცვლად იმისა რომ მედიის მაუწყებლის დამოუკიდებლობის მოდარაჯე იყოს და რეალურად კანონმდებლობა თუნდაც ის კანონმდებლობა რომელიც ბოლო პერიოდში მიიღეს და ეს არა მარტო ადგილობრივი სამოქალაქო მედია ორგანიზაციების შეფასებით არის კონსტიტუციას ეწინააღმდეგება საერთაშორისო სტანდარტებს ეწინააღმდეგება არამედ არსებულ რეალობაშიც ნორმალური განმარტების შემთხვევაშიც არ უნდა ხდებოდეს არიან ერთგული მხარდამჭერები და როგორც კომისიონერები უშუალოდ ასევე სტრუქტურული ერთეული თავაუღებლად ემორჩილებიან იმ პოლიტიკას რომელიც არის ქართული ოცნების და მიმართული დამოუკიდებელი მედიის წინააღმდეგ. მამას ემატება ზემოთ პარლამენტში მუშაობის შეზღუდვის ბერკეტი სასამართლოშიც დიდი ხანია შეიზღუდა ისედაც ლიმიტირებული იყო ხომ ქართული ოცნების წარმომადგენლებისთვის კითხვების დასმის შესაძლებლობები იქიდან გამომდინარე რომ მიუხედავად მრავალწლიანი მცდელობისა 2019 წლის შემდგომ მათ გაწყვიტეს კომუნიკაცია დამოუკიდებელ მედიასთან ეთერებში არ მოდიან ახლა ესეც დაემატა ხო ეს ბერკეტები ანუ საბოლოო ჯამში
შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ იმ გვარი შეზღუდვის პირობებში მუშაობს დღეს მედია, რომ პრაქტიკულად საზოგადოების ინფორმირება არის შეფერხებული. სალომე სამსახად გეთანხმები უბრალოდ ახლა მე რასაც ვისაუბრებ მარტო იმ ორ პროცესზე ვისაუბრებ რომელიც თქვა მარეგულირების დაჯერიმება იყო მორიგი დაჯერიმება თქვის ნამდვილ ისე როგორც თქვა პირველი წინა შემთხვევაში და თქვა დათოსი და ისინი კოლეგების საგამოძიებო გუნდის ცუდასმასთან დაკავშირებით და ცილისამბასთან დაკავშირებით მაგრამ საერთო სურათში რა თქმა უნდა ეს არ არის თქვა რაღაცა ერთ ცალკე აღებული კომპონენტი ჩვენი ქვეყანაში სახელმწიფო ინსტიტუტები მიტაცებულია. ანუ პირდაპირ მნიშვნელობით ქვეყანაში არ არის დარჩენილი სახელმწიფო ინსტიტუტი, საკანონმდებლო აღმასრულებელი სასამართლო ხელისუფლება, ცენტრალური ხელისუფლება თუ ადგილობრივი ხელისუფლება, რომელიც არ იყოს პირდაპირ კონტროლის ქვეშ ქართული ოცნებისა და მისი პოლიტიკის გამტარებელია. მაგალითად, პარლამენტში მუშაობას ხელს გიშლიან, რეგიონში ხელს გიშლიან, სასამართლო დახურეს, იმიტომ რომ ზუსტად თქვენი და თქვენი კოლეგების დამსახურება იყო, რასაც ჩვენ საუბრობდით და ყველა საუბრობდა, პოლიტიკურად მოტივირებული საქმეები არის. პროცესზე აჩვენეთ ცრუმლწმეები, ამხილეთ ადამიანები და ეს არის ზუსტად მათი პრობლემა. ანუ შენ თუ ძლიერი ხარ, შენ თუ საზოგადოების უმრავლესობის მხარდაჭერა გაქვს, შენ თუ კეთილსინდისიათ მოიგე არჩევნები, შენ თუ ყველა დემოკრატიულ სივრცეში მიგესულება გაღიარებენ და ასე შემდეგ. და ყველაზე მთავარი გააქვს საქართველოს მოსახლეობის ლეგიტიმაცია, უმრავლესობის ლეგიტიმაცია და ასე შემდეგ. რატო გაურბიხარ მარტივი კითხვებისგან პასუხი? ხო? მაშინ როდესაც ჟურნალისტი გისვამს კითხვას, რატო არ მიდიხარ გადაცემაში, რატო არ პასუხობ გამოძიების შეკითხვებს, რატო არ პასუხობ, როგორ უზრდელობ, როგორ იქცევი, ან უკრძალავ ადამიანს კითხვის დასმას უკრძალავ გადაადგილებას, რომ პროფესიული მოვალეობა შეასრულოს. და ეს არანაირად, ეს არა მარტო, რა თქმა უნდა, პირდაპირ დათმის ქვეშ თქვენ ხარ და რეალურად ამ ვითარებაში, იმიტომ მინიმუმ მადლობის გადახდა და მაქსიმუმ ვისაც როგორ შეუძლია სოლიდარობა უნდა გამოხატოს თქვენს მიმართ, იმიტომ რომ ეს როგორც თქვენ უფლებებს არღვევს, ასევე ნებისმიერი ადამიანის, რომელიც საქართველოში ცხოვრობს და საქმიანობს, იმიტომ რომ დღეს ვთქვათ რაღაც ადამიანის ჯგუფს აქვს პრობლემა, როგორც ვთქვათ, დამოუკიდებელი მედიის წარმომადგენლებს, პოლიტპატიმრები გვყავს, მათი ოჯახის წევრები გვყავს, ათასობით გათავისუფლებული ადამიანის საჯარო სამსახურიდან, უწყვეტი პროტესტი აქცია. ის ადამიანის თითქოს ცდილობს, რომ რაღაცა მე შუაში დავდგები, ან საჯაროდ არ დაუჭერ არავის მხარს. ყურება არ არის ისეთი მოვლენა, რომ შენ მხოლოდ არავინ არ შეგეხება. მაგრამ შენ თუ ადამიანი ხარ, ამ ქვეყნის მაცხოვრებელი, ხომ უნდა სოლიდარობას გამოუხადო, როცა ხედავ უსამართლობას. ამიტომ ნებისმიერ ადამიანს დასჭირდება ცხოვრების მანძილზე დამოუკიდებელი მედია, იმიტომ რომ საზოგადოება შეაწყვინო, ამცნო იმ პრობლემების შესახებ, იმ გამოწვევების შესახებ, რომლის წინაშე შენ დგახარ და რომ არა დამოუკიდებელი მედია, რომ არა დამოუკიდებელი მედიის ხმარო საზოგადოებას მიაწვინოს, სისტემა წინაშე უწევს მარტო ხარ. ისე გაჩლიკავს, რომ რეალურად ვერც ვერავინ ვერ მოვიგებ. იმიტომ ჩვენს ყველას ინტერესში არის. ეს არის ზუსტად ის დემოკრატიული მექანიზმი და პრინციპი შექმნილი, რომ ურთიერთგადაჯაჭვულია ეს ყველაფერი ერთმანეთში, რომ ჯერჯერობით ადამიანურ პრინციპზე დამყარებული სოლიდარობა გამოუცხადო ადამიანს, რომელსაც განუდგებიან, ჩაგრავენ და მეორე ამას ხოლმე გაითვალისწინოთ, თუ იმას დაჩაგრავენ უკანონოდ, მე რატო არ შემეხებიან. ასე რომ უნიშნელოვანია თქვენი როლი და ამ როლიდან გამომდინარე ზუსტად იმიტომ ხართ ქართული ოცნებისთვის მიუღებელი და თავდასხმის ობიექტი. დიდი მადლობა.